Odara, ihora. Iho eti, patara bekeka. Rana sa treci sa ino ba uhoarda. Gero da sim gerebs. Iho zalia nazi, talamazi. Ერთხელ პატარა ბეკეკას დასცხა და წყალი მოსწყურდა. მდინარის პირას მივიდა, წყურვილის მოკლა რომ სურდა. თურმე იმავ დროს მახლობლად საჭირ ბოროტო კრავისა და ძუნძულებდა მშიერი გელიმ სურველი ამისა. უეცრად სუნი რომ ეცა, რადგან ჩიჩია უყვარდა, გამოიგონა შარები. დასაცოდა კას მივარდა. შემოუძახა. შევიყო, აქ როგორ ასვავ წყალსაო, რომ აღარ დავდევ კანონებს და აღარ სამართალსაო. ჩაგირგავ წინა ფეხები, შიკმყავ ტუჩუც მინდურსაო. წყალს მიმღრო, აღარ აზმაძებ, აღარ წილიბერ ხურსაო. რადგან ბატონო რას მეჭით მერად წყალსაო. ქუენჯევითო ხეთ ფეკუევით გურაგი მურა ფასაო. მაშმეთყუია, გაჩუმდი, ნუ წაგიგდი აენაო. შარშან წინდელი ტკი მახცო, შენ განი ბრიყული წყენაო. ნირენ ჩინრისან ძალავე, შარშან წინძუგურ ნაღაო. მაშ ძმა ყოფილა ისშენი, მიტომ მიგიგავ სახეო. აი ძმა მყალჭე მოხაიჭიქე. Uile radam de blanșau. Șeni mă goare hamică, gădahtă unde banșau. Mă mțrindă șeni braule, hma ceai cu ne tăcărau. Șeni cea cură harom nebau, mize za tizit camarau. Ut hrada dulce noidro, peși zai vă sați fali. Tit cați cam patara cațau, rodi gasulia martalii.